Да, ახალი ამბები ლიზა ციკლაურმა გაგვაცნო. Ჩვენც ერთად შეკეთეთ. Ჩვენი მთავარი თემის დრო დადგა. Олимпиада ყაზბეგში, რომელიც 16-17 ივლისს ჩატარდა. Გახლავთ ექსტრემალური ტურიზმის განვითარებისთვის მიმართული კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც ჩატარდა ბოულდერინგში. Ეს გახლავთ ერთგვარი წყლდაზე ცოცვის სახეობა, მხოლოდ არა დიდ მანძილზე. Олимпиадас დაესწრო ჩვენი ჟურნალისტი სალომე გელაშვილი. Მის სიუჟეტს ახლა შევნახავთ, შემდეგ კი სტუმრებთან ერთად დაკიბრუნდებით. Бабушка да ახალგაზრდობის ფონდმა ახალი პროექტი დააფინანსა, რომელიც ყაზბეგში, კერძოდ ჯუთაში, ექსტრემალური ტურიზმის განვითარებას გულისხმობს. Ალბათ ხედავთ, როგორი არეულდარეული ვარ, იმიტომ რომ ნახევარი გზა გამოვიარე და ახლა აი ამ კლდეებთან უნდა მივიდეთ. Тбилисиდან 3 საათი ყაზბეგის რაიონში ჯუთაში ჩასვლის შემდეგ კი კიდევ 1 საათიანი გზა, რომელიც ფეხით უნდა გაიარო. ისიც იმ შემთხვევაში, თუ მეკლდეურების ტემპით ივლი. მაგრამ თუ კი ჩვეულებრივი მოკვდავი ხარ, მაშინ გზა შეიძლება ძალიანაც გაგეწელოს. ზეზეც დაიწვა და დაიღალო, მაგრამ შედეგი წვალებად ნამდვილად ხირს. Როგორც ხედავთ, ჩვენ უკვე მოვედით. Როგორც ხედავთ, ფერი უკვე შევიცვალა. ეხლა კი ვნახავთ, რა არის ბოლდერინგი და რა არის მისი სპეციფიკა. Იმედია, ამაღამ შემიკივილი არ გაგაქვს. Თუ ექსტრემალური ტურიზმით ხართ დაინტერესებული, მაშინ უკვე გეცოდინებათ, რა არის ბოლდერინგი, მაგრამ თუ კი ეს სიტყვა პირველად გესმით, მაშინ აგიხსნით, რომ ის მეკლდეურობის ერთ-ერთი სახეობაა, რომელიც მოკლე, მაგრამ ძალიან რთული ტრასის გავლაში მდგომარეობს. Როგორც წესი, ტრასა 5-8 მოძრაობისგან შედგება, მაგრამ ეს საქმე სულაც არ ამარტივებს. ან სპორტით ერთი წლის წინ დავინტერესდი, მაგრამ ტრამვის გამო ნახევარი წელია, რაც ინტენსიურად ვარჯიშობ. ამ ადგილას მესამეთ ვარ ჭაუხებში, მაგრამ ესეთი მასშტაბური ღონისძიება, აი ბოლდერინგის კლდეზე ცოცვა, პირველად ტარდება, რაც მე დავიწყე ვარჯიში. და დიდი მადლობა ამისთვის ყაზბეგის ახალგაზრდულ ცენტრს. სხვა დროს აქ ძალიან ხშირად ვართ, მთებზე დავდივართ. თაში დავდივართ, საერთოდ ექსტრემალური სპორტის მოყვარულები ვართ. ბოლდერინგი პირველად ვიცოდი ახლა რა კლდეზე არ ვარჩევთ ხოლმე კლდეზე, ჩვენ ვარჩევთ უფრო დარბაზში. და ახლა გუშინ ამოვედით საღამოს და დღეს დავიწყეთ ცოცვა. ჯუთაში ბოლდერინგისთვის შესაძერისი 12-მდე უზარმაზარი ლოდია, რომელიც არავინ იცის კლდიდან როდის ჩამოიშალა. აქვე გაჩნდა ექსტრემალური ტურიზმის განვითარების ახალი ინიციატივაც. ჩვენ ვართ სტეფან წმინდიდან თვითონ ორგანიზატორები. და რავი, ახალგაზრდობის განვითარებისთვის, რომ ახალგაზრდობა სხვადასხვა ისინი შემოვიდეს, ეხლა არ არის მაინც ამისი განვითარებული და ვერც ახერხებენ ხო ვარჯიშებს თბილისში, სიცხის გამო და ზაფხულში და შეიძლება ასეთი ალპინიადები რამოდენიმე შეიძლება იყოს. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდში 100-მდე ინიციატივა შევიდა, რჩეული კი სწორედ ჯუთაში განხორციელებული პროექტი გახდა. ჩვენ ახლა მიმყოფებით დაბა ყაზბეგში, ზღვიდოდან 2700 მეტრზე, სადაც არის ბოლდერინგის, ასე ვთქვათ, მეკლდეურობის ბანაკი დაფუძნებული. ამ ბანაკში მონაწილეობას იღებენ როგორც ადგილობრივი ისე ახალგაზრდები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. ჩვენ ასევე მსგავსი ინიციატივები დავაფინანსებთ საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, სხვადასხვა რაიონებში. მაგალითად, განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთეთ იქ, სადაც საზღვისპირა რეგიონია. თუ კი ჯუთაში ბოლდერინგით დაკავება გადაწყვეტეთ და ჯერ მხოლოდ დამწყები ხართ, აუცილებლად გაითვალისწინეთ. მიუხედავად იმისა, რომ გრილო მზეს მოერიდეთ და ნუ გაეჯიბრებით მეკლდეურების ტემპს. ბრუნდებით ეთერში სტუმრებთან ერთად. შემოგვიერთდნენ ირაკლი ჟორჟოლიანი, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორი და ფონდის წარმომადგენელი ანა ბაქაი და მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შთაბეჭდილებები ფიქრობ, მაყურებელს უკვე დარჩა სიუჟეტიდან გამომდინარე, არაჩვეულებრივ გარემოში ჩატარდა ალპინიადა, მაგრამ პირველ რიგში გვაინტერესებს, საიდან წამოვიდა იდეა და რატომ ეს სახეობა? Первое, что მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Როგორც თქვენი სიუჟეტიდან იქნა აღნიშნული, 100-ზე მეტი ინიციატივა შემოვიდა ფონდში საგრანტო კონკურსის ფარგლებში და დაფინანსების პრინციპი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ვიღებთ საპროექტო წინადადებს, სათათბირო განხილვას და შემდგომში ფინანსდება. ზოგადად, ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი არის მაღალმთიანი რეგიონების მხარდაჭერა და სხვადასხვა ამ თვალსაზრისით ყაზბეგის რაიონში არაერთი პროექტი განხორციელდა, მათ შორის სოფელ სიონში კულტურული სახლის რეაბილიტაცია მოხდა და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ასევე სნოში ახალგაზრდებმა სოციალური საწარმო დააფუძნეს. რაც შეეხება ზოგადად მეკლდეურობას, მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყანა ძალიან
მიმზიდველია ექსტრემალური ტურიზმის თვალსაზრისით და გარდა იმისა, რომ ეს ხელს უწყობს ცხოვრების ჯანსაღწევის პოპულარიზაციას, აუცილებელია ის გავითვალისწინოთ, რომ ამ ახალგაზრდებს აქვს საშუალება დასაქმდნენ, ვინაიდან ის პროექტი, რომელიც შემოვიდა თუნდაც ბოლდერების განვითარების თვალსაზრისით, ფონდში ითვალისწინებს ახალგაზრდების დასაქმებას, ვინაიდან პირველ რიგში ეს ტურისტების მეკვდეურობის განვითარებას, ხოლო მეორე მხრივ, როდესაც ტურისტები ჩამოვლენ, ამ ადამიანებს საშუალება ექნებათ ერთგვარი სერვისის შესთავაზონ და იქნება დასაქმების უმნიშვნელოვანესი წყარო. დიახ, მეკვდეურობას რამდენიმე სახეობა აქვს, ერთ-ერთი არის ბოლდერინგი და ზოგადად არა მარტო ყაზბეგის რაიონის სხვა რეგიონებიც, მაღალმთიანი რეგიონებიც გამოირჩევა ამ თვალსაზრისით და ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ზოგადად ჩვენ ქვეყანას და წელს არაერთი პროექტი დაფინანსდა ექსტრემალური სპორტის მიმართულებით, მათ შორის თუნდაც ჯომარდობის ბანაკი გაიხსნა ფონდის მხარდაჭერით და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმის სამინისტრო ბავშვთა და ახალგაზრდობის განათლების ფონდთან ერთად მოტივირებულია, რომ მაქსიმალურად მოწვდნენ ახალგაზრდებს ქუჩას და ისინი ასე ვთქვათ ჩართონ სპორტულ აქტივობებში და ასე. რა შეეხება პროექტისთვის მზადებას, ბოლდერინგი პრინციპში არ არის ინდივიდუალური ცნობილი საქართველოში, რა ეტაპები გაიარა პროექტმა და რამდენი ხანი მზადდებოდა ეს ყველაფერი? პროექტის ერთი ჯამში ნატიკა მზადდებოდა 3 თვის განმავლობაში, თუმცა საბოლოო ღონისძიება ჩატარდა რამდენიმე დღის წინ და აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ საზოგადოებრივ მოწყობას კარგი მომზადება აღმოაჩნდა, იმიტომ რომ 15 კილომეტრი გაიარეს ფეხით თქვენმა ჟურნალისტებმა და მშვენიერი სიუჟეტიც მოამზადეს. ასევე სასიამოვნო იყო ჩემთვის ის ფაქტიც, რომ ბიჭებთან ერთად მეკლდეურები იყვნენ გოგონებით და ტოლს არუდებდნენ ფაქტობრივად ამ შეჯიბრში. 3 თვის განმავლობაში ეს ადამიანები ამზადებდნენ კდებს, თქვათ, იმიტომ რომ იქ უნდა მოიშალოს ასე თქვათ ნაშალი ფენა იმისთვის, რომ იყოს კისი შეჯიბრებებისთვის უნდა მოინიშნოს ტრასები. მოგიხსენებათ, რომ ბოლდერინგი არ გულისხმობს მაღალ სიმაღლეზე ძრომას, ეს არის უფრო დაბალ დისტანციაზე, თუმცა ყველაზე რთული ტრასების, ასე ვთქვათ, ათვისებას ისახავს მიზნად და შესაბამისად ეს ახალგაზრდები ამზადებდნენ ამ პერიოდის განმავლობაში პროექტს და საბოლოო ჯამში ჩატარდა ალპინიადა, რომლის ფარგლებშიც ჩართული იყო 20-მდე ახალგაზრდა. ისინი იყვნენ მოყვარული და ნაწილი პროფესიონალი მეკლდეურები და ისინი იყვნენ სხვადასხვა რეგიონიდან, ეს არ იყო მხოლოდ ჯუთას მოსახლეობა, იყო სვანეთიდანაც, იყვნენ სხვა რეგიონებიდან და მათ შორის იყვნენ დედაქალაქიდანაც მონაწილეები და საკმაოდ მხიარულად და თან ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობდნენ დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ამ არჩეულებრივ გარემოში. და ნუ პრინციპში იძულებულებიც იყვნენ, რომ ასე მოგცეულენ, თუ 15 კილომეტრი იყო ფეხით გასასვლელი. რაც შეეხება ბოლდერინგს, მე პირადად გითხრათ, გავიგე პირველად სპორტის ეს სახეობა. მგონია, რომ ბევრია ჩემნაირი. რამდენად იგეგმება მისი ხელშეწყობა და პოპულარიზაცია და რას მოიტანს ეს საქართველოსთვის ტურიზმი ახსენეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და რამდენად არის მსოფლიოში გავრცელებული და არის მის მიმართ მოთხოვნა? საკმაოდ, რა თქმა უნდა, ახლა ევროპაში საკმაოდ გავრცელებული სპორტია, განსაკუთრებით მაღალმთიან ევროპაში და ჩვენ კავკასიის რეგიონი ყველაზე მაღალ ცდილებას თვლება ევროპის მასშტაბით და ყველაზე დიდი პოტენციალი აქვს თამამად შეიძლება ვთქვა, თუნდაც ბოლდერინგის განვითარების თვალსაზრისით. რაც ჩვენ დაგვაუწყდა გვეთქვა პროექტის ფარგლებში, მოხდა კარტოგრაფიული თვალსაზრისით რუკების დაგეგმარება, ამ ახალგაზრდებმა გააკეთეს რუკები, რომელიც ითვალისწინებს შემდგომში მასშტაბის დაგეგმვას და ბოლდერინგის ხელშეწყობას. ეს ყველაფერი განთავსდება ჯეოლენჯში და უცხოელ ტურისტებსაც ექნება საშუალება, რომ იქონ ეს აღნიშნული ინფორმაცია და მთლიანობაში საკმაოდ საინტერესო ინიციატივა, ვინაიდან ალპინიადა ყოველწლიურ ტრადიციად უნდა იქცეს. წელს მთლიანად მოსამზადებელ სამუშაოში ჩართული იყო 30-მდე ან 30-ზე ცოტა მეტი ადამიანი ახალგაზრდა და მომავალ წელს ეს მასობრიობა აუცილებლად გაიზრდება, ვინაიდან როგორც სპორტის კონცეფცია ითვალისწინებს ექსტრემალური ტურიზმის და ზოგადად მასობრივი სპორტის ხელშეწყობა არის აუცილებელი ქვეყანაში და ვფიქრობ, რომ ეს რაოდენობა გაორმაგდება მომავალ წელს. როგორც ანიმ აღნიშნა, გაკეთდა მარშრუტები და ეს მარშრუტები იქნება ხელმისაწვდომი საიტის მეშვეობით. ასევე ახსენეთ ჯომარდობა, ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ხორციელდება. სხვა რა სპორტული აქტივობებია, რა სფეროებში აპირებთ სხვადასხვა პროექტების განხორციელებას და რა არის უახლოესი საომალო გეგმები ბავშვთა და ახალგაზრდობის ფონდის?
მოგახსენებთ, რომ სპორტის სხვადასხვა მიმართულების განვითარებას უწყობთ ხელს, განსაკუთრებით ახალგაზრდების ჩართულობას რეგიონებში ამ სპორტულ მიმართულებებში, ჯომარდობის შეჯიბრთან ერთად, რომელიც რაჭაში ჩატარდა და სადაც ვთქვათ, გადამზადდა რამდენიმე ადგილობრივი ახალგაზრდა, რომელიც ასევე მომავალში დასაქმდება და ვთქვათ, ტურისტულ განვითარებას ამ მიმართულებით შეუწყობს ხელს, იყო საფეხბურთო ფესტივალები, იყო ჭადრაკის ფესტივალი იმერეთში, ანუ თითქმის ყველა რეგიონს მოიცავს ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტები და ამ რეგიონებში ბუნებრივია სხვადასხვა სპორტის სახეობას, იქნება ეს ექსტრემალური სპორტი, იქნება ინტელექტუალური სპორტი, ყველას განვითარებას უწყობს ხელს. ბოლდერინგსაც შეეხება, ერთს დავამატებ, რომ ევროპაში განვითარებული არის არა მხოლოდ მაღალმთიან რეგიონებში, განვითარებული არის ქალაქის, ასე ვთქვათ, ბოლდერინგი, როდესაც შენობებზე დაცოცავენ ადამიანები და საქართველოს არა აქვს იმის, ასე ვთქვათ, მწირი რესურსი არა აქვს, სიმართლე გითხრათ, აქვს ძალიან ფართო რესურსი იმისთვის, რომ არა ვთქვათ, ქალაქში კი არ ჩატარდეს ბოლდერინგის შეჯიბრებები, ჩატარდეს არაჩვეულებრივ გარემოში, რაც ნახა მაყურებელმაც და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ეს არის სპორტი, რომელიც აუცილებლად განვითარდება მომავალში უფრო ღრმად, ასე ვთქვათ, და უფრო ფართოდ. რეალურად ბოლდერინგის პირველი ოფიციალური შეჯიბრი ჩატარდა 2009 წელს საქართველოში და ფაქტობრივად დიდი დრო არ არის გასული და უკვე ახალგაზრდები ინტერესდებიან ამ სპორტით, რაც სასიამოვნოა ძალიან. შეიძლება დავამატო, ანუ ბორჯომში გაიხსნა ჯომარდობის ბანაკი, სახელწოდებით ჯომარდია და იქ უკვე ახალგაზრდები დაეუფლებენ მონარჩვებსაც აუცილებენ ზოგადად ჯომარდობისთვის და თქვენც კი შეიძლება თუ არ გაქვთ ნაცადი ჩახვიდეთ აუცილებლად, ძალიან ისიამოვნებთ. ასევე მნიშვნელოვანია მეკლეორობის მიმართულებით კომპაქტურად ჩასახლებულ რეგიონებში, ნიქოზის, კერძოდ გორის კონფლიქტურ ზონებში არსებულ კომპაქტურ დასახლებებში განხორციელებული პროექტი, მეკლეორობას ითვალისწინებდა ეს პროექტი, რომელიც შემოიტანა ორგანიზაციამ მშვიდობის გზა, რომელიც ჩვენი მხარდაჭერით დაფუძნდა და იქაც ახალგაზრდები მაქსიმალურად ისარგებლებენ ამ შესაძლებლობებით, დასაქმდებიან და ასევე სხვა რეგიონებშიც გვეკმაოთ ამ ტიპის სპორტის განვითარებას და საფეხბურთო ფესტივალებზე უკვე ან აღნიშნა ჩვენს ადამიანებს დავაკავშირეთ თქვენს და სხვადასხვის თუნდაც აი მარტვილის საფეხბურთო ფესტივალით დაინტერესდა UEFA და ეს მდგრადობის ერთ-ერთი კომპონენტია რომ მომავალში ჩვენი მთავარი მოტივაციაა რომ ისეთი ორგანიზაციები დააფინანსოთ რომელიც პირველ ნაბიჯებს გადადგავენ და შემდგომში შეძლებენ საკუთარი თავის რეალიზებას დამოუკიდებლად და ფონდის მთავარი მოტივაციაც ამაში მდგომარეობს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ირაკლი ჯორჯორიანი, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორი და ფონდის წარმომადგენელი ანა ბაქანიძე. საუბრობთ ალპინიადაზე, რომელიც ბოლდერინგში ჩატარდა ყაზბეგში. ჩვენ რამდენიმე წუთს რეკლამა უნდა ვნახოთ, რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით, არ გადართოთ.